ეს იყო მოკლე რემარკა. უმრავლესობა უმცირესობის საკითხს გაზრდილოს გადაცემის შემდეგ ნაწილშიც განვიხილავთ. ამერიკის პოლიტოლოგიის ინსტიტუტმა მშვიდობის ფონდმა დღეს მსოფლიო სახელმწიფოების სტაბილურობის რეიტინგი არ შემდგარი სახელმწიფოები გამოაქვეყნა. საქართველოს სიაში 57 ადგილზეა და ეგრეთ წოდებულ შემოშფოთებულ ზონაშია განლაგებული. პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან საქართველოზე უარესი მდგომარეობა მხოლოდ ტაჯიკეთსა და უზბეკეთშია. საუკეთესო კი ამ თვალსაზრისით ლიტვაა, რომელიც ჩამონათვალში ესპანეთისა და იტალიის მეზობლადაა განლაგებული. ყველაზე შემდგარი სახელმწიფოს წოდება ფინეთს ერგო, ყველაზე პრობლემული სომალია. საქართველოს სახელმწიფოსი, მატრიცაში დავით ზურაბიშვილი. სახელმწიფოს ბატონ დავით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. არშემდგარი სახელმწიფო შემოშფოთებელი ზონა. თქვენც ესე თვლით, რომ სახელმწიფო არის არშემდგარი, საქართველოს არის არშემდგარი. მოგესალმებით თქვენ და ტელემოყურებელსაც. ეს და რა ის გააჩნია სახელმწიფოს რას ვეძახით? აი ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის, რომ ქართული სახელმწიფო შედგა. რაღაცა თავარი დამსახურება ამ ხელისუფლების არის ის, რომ სახელმწიფოები არ ქონდა და ეხლა გვაქვს. Ну თუ სახელმწიფოს ჩვენ დავარქვევთ იმას, რომ სახელმწიფოს უმაღლესი პირის ნებისმიერი სურვილი, ნებისმიერი ნუ რაღაცა გადაწყვეტილება და ხუშტურიც კი ზოგჯერ. იმ წუთში ეს ეგ სრულდება ძალიან სწრაფად და მთელი სახელმწიფო რესურსები ამისთვის არის მობილიზებული და იწყებს ამის ამაზე მუშაობას. მაშინ ჩვენ ვართ ძალიან შემდგარი სახელმწიფო, იმიტომ რომ რაც არ უნდა თქვა ჩვენთან პირველმა პირმა, რაც არ უნდა თქვა აბსოლუტურად რამდენად დასაბუთებულია, ამას არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ქალაქი ლაზიკა რაღაც კოლხეთის რაღაც დაბლობზე თუ რაღაცა სრულიად სხვა რამე, იმ წუთში მთელი ეს ეგ სახელმწიფო სტრუქტურები ყველანაირად ცდილობს ეს გახადოს. მე ყოველთვის ფიქრობდი, რომ სახელმწიფო ზუსტად მაგის საწინააღმდეგო რამეა, რომ ვიღაცა იტყვის და სრულდება კი არა რაღაცა. თუ ჩვენ სახელმწიფოს და როგორც ასეც არ განვიხილავთ როგორც რაღაც ერთი ადამიანს, ან თუნდაც ადამიანების ჯგუფის რაღაც სურვილების აღსრულების მექანიზმს და განვიხილავთ როგორც რაღაც თვითკმარ სისტემას, მაშინ რა თქმა უნდა საქართველო კვლავ არის სახიფათო ზონაში. სწორედ აბსოლუტურად სწორია შეფასება, იმიტომ რომ სახელმწიფოს ბევრი შემადგენელი აქვს. ეს არ არის მარტო ჯარი, ეს არ არის მარტო პოლიცია, ეს არის იგივე განათლების სისტემა, ჯანდაცვის სისტემაც, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების დაცულობა, ასე ვთქვათ, ბიუროკრატიის დაცულობა, რამდენად ის დაცულია იმისგან, რომ იქ ვიღაცის გუნება განწყობის მიხედვით არ გააგდებენ სამსახური და მიგრაციის საკითხები. უამრავი საკითხებია, სადაც შეიძლება იყოს რომ არსებობს რაღაც კრიტერიუმები, ვთქვათ, აი თქვენ თუ გავთ თქვენთვის, თუნდაც ესე. რაც მოგცემ საშუალებას თქვა ეს ამათონის სახელმწიფოზე რომ ის შედეგი აი რა არის ძირითადი მახასიათებლები სახელმწიფოს კი ეს ცხადო ცნობილია რაღაც გარკვეული კრიტერიუმები როგორც გეთარით ეს მიგრაციის მაჩვენებელი იქნება უსაფრთხოების მაჩვენებელი სხვაში ჩვენთან ერთ-ერთი ასე ვთქვათ შემდგარობის თავარი მომენტი არის ის რომ რასაც თან სასახელებენ და ეს რეალურადაც ხშირად არის ასე როდესაც თქვათ კრიმინალის ძალაუფლება არ არის დიდი კრიმინალი არ არის ანუ რაღაცას კრიმინალური დაჯგუფებები ვერ მართავენ ქვეყანას მაგრამ ეხა თუ კი სახელმწიფო იწყებს თვითონ კრიმინალივით მოქმედებას, ეს კიდევ მეორე უბედურებაა და შეიძლება ითქვას უფრო დიდიც კი. და ეს სწორედაც იგივე სახელმწიფოებას ანგრევს ეს. ნუ ჯერ კიდევ ნედარი ავგუსტინი ამბობდა რელიგიურ თემაზე კონდათ რომ რა არის სახელმწიფო სამართლის ხელისუფლება სამართლის გარეშე, თუ არა ავაზაკთა ბანდაო. თუ სამართალი არ არის და თუ სამართლიანად არ იქცევა, თუ სამართლებრივ ურთიერთობაში არ არის. ეს არის ელემენტარული ბანდა და მაშინ ბანდის პრინციპით იმართება. ეს არ არის რა თქმა უნდა სახელმწიფო. სახელმწიფო შედგომის, ასე ვთქვათ, თავარი ნიშანი არის ის რომ ჯერ ერთი არსებობდეს უნდა სახელმწიფო სტრუქტურები, ბიუროკრატიები, რომელიც მიუხედავადებისა, რომელი პოლიტიკური ძალა მოდის ქვეყნის ხელმძღვანელობაში, აგძელებს ხორებას, რაც უფრო დიდია იმ მოსახლეობის ის სეგმენტი, რომელსაც საერთოდ არ აქვს შეხება პოლიტიკასთან და რა ინტერესებს იქ მინისტრი ვინ დანიშნეს, პრეზიდენტი რომელი პოლიტიკურმა ძალამ პარლამენტში რა გააკეთა, აი რაც უფრო დიდია ასეთ სეგმენტი, მით უფრო შემდგარია სახელმწიფო, მით იგივე შეიძლება ითქვას, თუ წაი პოლიტიკური რაღაც ცვლილებები ერთი ხელისუფლებაში ბიდის, მერე წავა ოპოზიციაში, ლიტვა რომელიც დასახელდა შედარებით შემდგარ სახელმწიფოს. ძალიან წინ არის რეიტინგი. კი, თქო და ძალიან წინ იქნება და მე გახდეთ ლიტვაში და იქ იყო სიტუაცია, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, პრეზიდენტი მეორე პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი და კიდევ ქალაქი დედაქალაქის მერი კიდევ მესამის. მაგრამ ქვეყანა ვითარდებოდა და ამით არ დაანგრეულა ჩვენთან წაღასეთი რაღაცა. ჯერჯერობით იმდენად რამდენადაც ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც ამბობს, რომ ყველაფერი ვარ მე და ყველაფერი ჩემია და საერთოდ მე ვარ სახელმწიფო, სახელმწიფო ეს მე ვარ. ეს არის რაღაცა ფეოდალური აბსოლუტიზმის რაღაცა ძალიან ვულგარიზებული ვარიანტი. ფეოდალურ აბსოლუტიზმში ამას კიდევ რაღაცა საფუძველი აქვს.
დღეს ასეთ სახელმწიფო მხოლოდ შემდგარი სახელმწიფო. როდესაც ჩვენ ამ რეიტინგზე ვსაუბრობთ, რადგან ეს ამერიკული რეიტინგია, ცხადია, რომ იგულისხმება ეხლა დემოკრატიულ სახელმწიფოებზეა საუბარი და არა ეხლა სახელმწიფო შედგა არ შედგა, ეს რთული საკითხია ხო, ვიღაცა თulis რომ შედგა. მე მგონი მაინც სახელმწიფო შედგომის დემოკრატიულობაც ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური სახელმწიფო არის სწორედ დემოკრატიის საფუძველზე შექმნილი სახელმწიფო. სხვაგან ეს არის მაინც კლანური ავტოკრატია. თქვა ეხლა შეიძლება მამა იყოს ხელისუფლების სათავეში, მე შვილი მოდის, მე შვილი შვილზე გადავიდეს, რაღაც ახლა მაგრამ ეხლა სამამდე შეიძლება გაგზადოს ჩვენი დღესაც, ხო მოხდება იგივე რაც მოხდა ეგვიპტეში. ან სადმე სხვაგან, ეხლა თქვა სირიაში სადაც ასე მემკვიდრეობით აქვს, უკვე ხდება რაღაც ძალიან მძიმე პროცესები, ხო? ეს არ არის, ეს სტაბილურობა არის ცოტა ისეთი არამყარი. არის თუ არა სახელმწიფოს მაჩვენებელი ის რომ ჩვენ რეალობას დავუმოდით, ერთი პოლიტიკური ძალა ან ერთი ადამიანი ამოწურავს თავის ვადას ხელისუფლებაში ყოფნის და წნარად და მშვიდად უბრალოდ წავა, ჩაატარებს არჩევნებს და წავა. ეს არის თუ არა მანიშნებელი, რომ ქვეყანა სახელმწიფო შედგა, გაიმართა სახელმწიფო. ეს ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ატრიბუტია ხელისუფლების არჩევნების ცვლა, როდესაც ხდება და ამის ქვეყანა არ ინგრევა და რაღაც კატასტროფა არ ხდება, არამედ ჩვეულებრივი ამბავი ხდება, დღეს ხარ ხელისუფლებაში, ხვალ იქნები ოპოზიციაში, მერე შეიძლება ისევ ხელისუფლებაში იყოს, ჩვეულებრივი ამბავია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ატრიბუტია სწორედ ეს არის სწორედ დემოკრატიული სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი. ავტორიტარულ დიქტატურულ რეჟიმებში ცხადი ესეთი რამე ვერ ხდება. იქ ხდება რაღაც რევოლუციები გადააგდებენ ერთ და მერე თუ დადგა სახელმწიფო რაღაც იმ გზაზე რომ ასეთი რამე შესაძლებელია. ჯერ საქართველოს ესე მიდის გადავაგდებს გადავაგდებს ვერ კაი შედეგს ვერ ღებულობთ ვერასდროს რამდენიმე მე გადავაგდეთ ვერ ღებულობთ სულ შედეგს. თუმცა ეს თავისთავად ის რომ ჩვენ და რევოლუცია ხდება ეს არის ხო? აი როგორ გითხრათ იმ თავითო განმაპირო უბრალოდ ვინც მოვიდა რევოლუციის შემდგომში თქვა და აი მან ვერ მოახერხა რაღაცაეთო ეს დემოკრატიული ეს სწორედ სახელმწიფო ინსტიტუტები დემოკრატიული ინსტიტუტები ჩამოეყალიბებინა შევარდანძე შეიძლება ითქვას ერთ პერიოდი ყველაზე ახლოს იყო ამასთან 98-17 წლებში მაგრამ ამან მერე ვეღარ გაბედა გაღრმავება იმისი და გადავარდა სრულიად სულ სხვა პოლუში მან და პრაქტიკულად ასე კლანების და რაღაც კრიმინალური მართველობის რეჟიმში გადავიდა და დასუსტდა როგორც აი სახელმწიფო ხო მერე მოვიდა შემდეგი ხელისუფლება რომელიც პრაქტიკულად დღეს აი ავაზაკთა ბანდის პრინციპით მართავს რომელმაც ცენტრალიზება ვახტინა და ძალაუფლება აიღო ხელში მაგრამ ნუ აბსოლუტურად მართავს ყოველგვარი კანონის და საბართლის გარეშე ანუ მართლა მე ასე მინდა და მორჩა და ყველაფერი მიბმულია ერთ ადამიანს თუმცა მე როგორც ვთქვენ აღნიშნეთ რაღაც ინსტიტუტები თქვა პოლიცია არმია რაღაც გამართულად მუშაობს ესეც ახლა რაღაც საქმეა თვითონ თქმა უნდა ეს კარგია როცა ეს მუშაობს მაგრამ ეს მუშაობს რა პრინციპებზე რა ზიას დამოკიდებული მათი მუშაობა სამართალზე კანონზე თუ კვლავ და კვლავ ასე ვთქვა ვიღაც ზემგომის ნებასურულის აი როცა ზემგომის ნებასურულის ეს არის ძალიან ძიმე იგივე პოლიციას თქვა ჩვენ და რომელიც არის მაღალი ხარისხით არის პოლიტიზირებული, როცა წაზვიან პოლიტიკურ დავალებებს. ეხლა თორე სხვა მხრივ ეხლა ტექნიკური აღჭურვილობის მხრივ რაღაცა სხვა მხრივ ეხლა პოლიცია რა თქმა უნდა შედარებით არის უკეთეს მდგომარეობაში ვიდრე იყო. მატერიალური არასაურების შეიძლება იყოს რომ პოლიტიზირება ანგრევს ამ სისტემას, მათ შორის სახელმწიფოებრიობასაც. შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველა ის პრობლემა რაც საქართველოს სახელმწიფოებრივ თვალსაზრისით აქვს მოდი ზუსტად არადემოკრატიული მართველობიდან. ხო ყველაფერი მაგის შედეგია? რა თქმა უნდა ამის შედეგია, იმიტომ რომ შეუძლებელია სხვანაირი სახელმწიფო ჩვენ და ჩვენ ვართ შეიძლება ასე თქოს დემოკრატიისთვის განწირული ქვეყანა. თუ გინდა ნორმალურ ქვეყანად ჩამოყალიბდეთ, ჩვენ არა გვაქვს ნავთობი, ჩვენ არა გვაქვს გაზი, რა რაღაცა კლანური ავტოკრატია და რაღაც ერთი და იგივე რაღაცა გვარის მართლობა გადავიდა შვილიდან შვილიშვილზე და ასე შემდეგ. ჩვენ გვართ ქვეყანა, რომელსაც მხოლოდ დემოკრატიის პირობებში შეძლებს ნორმალურ ღირსეულ არსებობას. არა ვართ მზადჯერ დემოკრატია, აი ესეთი დიდი დემოკრატია, ეს მომისმენია ეს და არა ვართ ესეთი მთელი დემოკრატიის. ეხლა ყველას ყველაფრის უფლება მისცე, აქ დაიწყება წარმოუდგენელი. ვინც ამას ამბობს ხოლმე ძირითადად ის გულისხმობს, ეს სხვა არ არის მზადტური. თვითონ კი ამარა რაკნას ეხლა ამიტომ თვითონ უნდა იყოს ძალაუფლების სათავეში და ყველას იკეთდეს ისარგებლებს და შემდეგ იყოს ცუდად. ეხლა ძალიან საინტერესოა, რომ უთხრა კი ბატონო ასე იყოს, უყოთ მე ვიქნები. მაშინ ხელისუფლების სათავეში ვიდრე ურხასიათზე დადგება. ხალხი ჩვენ ყოველთვის ზადარხმებს ყველაფრისთვის. ლაპარაკი იმაზე რომ საქართველოს არ არის დემოკრატიისთვის, ეს არის აბსოლუტურად არაფერზე არ ეფუძნება ეს. არაფერზე არ ეფუძნება ჩვენ დაუშვათ თუნდაც ჩვენი კულტურის განვითარებით, ჩვენი მენტალობით, ჩვენ არაფერ არ ვართ ჩამორჩენილი ისეთ ქვეყნებზე, როგორიც იყო თქვა ბულგარეთი, რუმინეთი, აღმოსავლეთი ევროპა. ეს არის ნატოს წევრიც, ევროკავშირის წევრიც და იგივე თქვა ბალტიისპირეთის ქვეყნების საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო ისევე როგორც ჩვენ. ასე რომ ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, რომ თქვათ რა არის რაღაცა დიქტატურის ტრადიცია გვაქვს დიდი. ესეც არ არის რეალურად სიმართლე. ამიტომ როგორც ვთქვი, ჩვენ თუ გვინდა რომ ნორმალური ქვეყანა გქონდეს,
Մեզ դախվոյդ մագուրեպս հասիցիսը, ոտի շիտաղը կալիշույլիս գամուզդարով մոգինդես միսիվ է սիստեմատի ուրի գավուպատի ուրեպտը, շեղուզլեպելի, անու էխա, շեղուզլեպելի ես եկ ադամիանս ձալադովիտ, կախադո սամուկալակոց Ես վերիքնեմ ադամիան ռումելից գահա պրոտեստեմց է գահա կոնդրոլեպս խելի սուպլեպաս, Սամուկալակ սազուկադոյպ է ասետի է, ամինտով շեն տավի սուպլեպ արիս, իսե դիրամտ, ռոգործ ծուրուաս, վերսցավլով, ծխալշի, շեսուլիս գարեշի, Իսե շեղուզլեբելի է դեմոկրատի հասցավլու ավտորիտարիսմի, դա իմի դիկտատուրիտ, դեմոկրատի է իսցավլու է խոլոդ իմ շեղուզլեբելիս, մոբիլիզելուլ գաղաքետուս, իտոր իկ գդացխոտիլեպիս բիղեպասը, չիրդեպ առասխադասխոտ զալտա շետախմեպա, կոնսումտացի էբի իրաղաց, մագրամ, սամագերով դեսետի գդացխոտիլեպ ռուծամի իղեպ, այսար է կացիլեպի դաբալանսելուլի, իտվալ Այս արիս պլիվուսի դա, այս արիս չեմի սաղզիս դիսայիս սախարձիպո շետգումած գանապիրով եպս դա առայիսրոն... Համդինատ մովախերխիվ, թրոն շետգետ ռոգոր սախանցիպով։ Եմ գոնի մովախերխիվ, դամաս ռոգոր Իս պոլիտիկուրի ձալամով առումսածքի է կարտուլի ոտրամը, դես պոլիտիկուրի կոալիցիը, տունդաց եմ տորես մողթա սամցուխայատ խելիսպոլեպաշի մոդիոդեն ադամիանեպիր, ումլեպիս պիքրով դեր, դա զոգի դղեսած պիքրով շեից լեվարով, սուլիքին էպ, սանամ, ծոցխալի այկ հիրմա խելիսպոլեպաշի, Սախանցիպոս անգրևս պիրից։ Ակոնդ ես պալապերի դամանգրևելի է Սախանցիպոս, Սախանցիպոս դույս արիս ուղլեպրույի ամբավիր, ոտսաց խար էրտխել խելիսպուլեպաշի մի որեխան, ոտսաց այս Սալիան դիդի մալովա դավիզ ուրաբիշուլի խոչային ստոմար։